100 ლარიანზე ვათამაშებ ჩემ 22 წლამდელებს ერთმანეთში, ისე რომ არ იციან რა არის პრიზი და მოდი ერთად ვნახოთ როგორი რეაქცია ექნებათ და რაში დახარჯავენ ფულს. პრიზი იქნება მტკიცინა ასიანი. მე ისე ვიცი ჩდება ყველაზე დიდი ხანი დღეს ის მიყავს. ალბათ რამე ინვენტარი ჯობია რა. თავი სხვა რაღაცა ხო გასაკუთრებული, მაგრამ ჩემი სამეგრელო წასვლა დაფინანსე რა. ხო, აი მე და ეს ბიჭო წავიდეთ სამეგრელოში რა. 28 ლარი ბილეთი საკონცერტზე რა. არ ვარ. ნაღდად არ არ. ხო, ბიჭები და გავერთობით დაღლილი. გავერთობით PlayStation-ს. რავი შევჭამ და ხშირად რაღაც რა ვიცი. რა შეჭამ? ჯანსაღ საკმაოს რავი შაურმას. გულწავი პატის სახინკლეში მას და არც ამ ხინკალს შევუკვეთავდით. ნაკიტკებს ვიყიდით. ოკეი, და და გუნდით ეკიპირებას ვახმართ რა. მოგებულ გუნდთან ერთად სახინკლეში წავალ. აჰა, ოკეი, კაი. გუნდი წავალ სად? მე ისე ისენია სად. რავი, ალბათ დანამატს ვიყიდით ამას, ხო? კაი აზრია. აი პრე ვორკაუტი არ რამე რა. კაი აზრია. საჭმელად წავალთ. რის საჭმელად? შაურმებს. აა და ხო, ჯანსაღია შაურმა. არა, მაგრამ ვისაც დავლეწავთ იმას სამედიცინო დახმარებას ვუყიდი კიდე. იღებს კარგად. აი ბიჭები ხართ, კაი თამაში იყო. უკეთესადაც შეგვიძლია. უკეთესადაც შეგვიძლია. შემდეგზე რო გვექნება ამხანაგური თამაში, უნდა ვეცადოთ, რომ საკუთარი სიძლიერეები მაქსიმალურად გამოვავლინოთ. და რაც არის ჩვენი სისუსტე, მაგას მოვერიდოთ. ყველამ, რაც არის ჩვენი სიძლიერე, ის ვეცადოთ, რომ გავაკეთოთ. გავიგეთ? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ სიძლიერეებს არ გავაკეთებთ და ყველაფერს ვეცდებით, რომ გავაკეთოთ, მასე ძალიან გაგვიჭირდება მერე თამაშზე, იმიტომ რომ ერთ შეცდომას დავუშვებ, მეორე შეცდომას მესამე და ასე შემდეგ. აი ემება შეცდომები ერთმანეთს. სიძლიერეებს თუ გააკეთებ, უფრო დაბალი პროცენტია იმის, რომ შეცდომა დაუშვა. და შენ მოტივაციაზეც და თავდაჯერებულობაზეც თამაშზე, როცა რაღაც შეგიძლია იმას აკეთებ და უფრო ხშირად წარმატებული ხარ, მაგ შემთხვევაში მოტივაცია და თავდაჯერებულობა უფრო მაღალია. გავიგეთ? გავიგეთ. სროლა შეგიძლიათ ცოტა ხანი. 3 2 1 პრიზი!